თუმანიშვილის თეატრში თუმანიშვილი პიპინაშვილი მაყურებელს შეხვდა. შეხვედრები თუმანიშვილის თეატრში მიზნად ისახავს ერთული მაყურებლისთვის მსახიობების უკეთ რაცნობას მსდავს აღამოებზე და მსწრეს აზრდობა საშუალება ეძლევა მსახიობს დაუსვას ნებისმიერ კითხვა და გაიროს მასზე უფრო მეტი. ესეც აღამოები თუ შედგება და ის ადამიანები ვის გმირებზეც ვართ ჩვენი თაობა გაზრდილები და ვის სპექტაკლებზეც დავდიოდი ჩვენ ის ადამიანები სცენაზე თავის თავს თუ აჩვენებენ და მოყვებიან თავის განვლილ ცხოვრებას და შეხედულებებს ამა თუ იმ მოვლენაზე ძალიან კარგი იქნება და რა თქმა უნდა მივესალმები ასეთ საღამოებს. საღამოთ ესეთი საინტერესო კითხვებით დაისვა ჩემი მისამართით და მე არა როლიდან არამედ ის რაც ვარ, აი ესე აბსოლუტურად ღიად ვპასუხობდი მაყურებელს იმ კითხვაზე, რაც აინტერესებდა. ასე რომ ეს უფრო რთული აღმოჩნდა ვიდრე ნებისმიერი სპექტაკლის თამაში.